12 თებერვალი ქართული ფეხბურთის კაშკაშა ვარსკვლავის ხვიჩო კვარაცხელიას დაბადების დღეა. მას შემდეგ, რაც იგი საფეხბურთო ორბიტაზე გამოჩნდა, ჩვენი ქვეყნისთვის უამრავი რამ სასიკეთოდ შეიცვალა და წარმატება მათ არ დააყოვნა. სწორედ მისი დამსახურების შედეგია, რომ საქართველოს ნაკრებმა არსებობის ისტორიაში პირველად ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე ითამაშა. 25 წლის ხვიჩა კვარაცხელია დღეისათვის ჩემპიონთა ლიგის მოქმედი გამარჯვებულის საფრანგეთის პარი სენ-ჟერმენის ღირსებას იცავს და მის ერთ-ერთ საუკეთესო ფეხბურთელად ითვლება. სატრანსფერო ღირებულება კი 85 მილიონ ევროს შეადგენს. ტელეკომპანია გურჯაანი ხვიჩა კვარაცხელიას ულოცავს დაბადების დღეს და მალე მსოფლიოს საუკეთესო ფეხბურთელისთვის განკუთვნილი უმაღლესი ჯილდოს ოქროს ბურთის მოპოვებას უსურვებს. ხვიჩას მიულოცა 25 წლის თავს და რაც შეეხება მის გამოჩენას საქართველოში, უნდა აღვნიშნოთ, რომ საკმაოდ დიდი რეზონანსიც მოყვა და დიდი საქმეც გაკეთდა. ამით ჩვენ ერთი ისა რომ როგორც ესეთი პატარა ერი უკვე მსოფლიო ასპარეზზე გამოვსდით, მაგის გარდა ამან მომავალში მოგვცა დიდი შანსი, რომ ერთი ხვიჩას მაგივრად ყავდეს ასეულობით ხვიჩა. ეს უკვე დაწყებულია საქართველოში. ჩვენთვის კვარაცხელია არის სიამაყე პირველ რიგში. ეხლა ბევრი საერთოდ ფრანგულ ფეხბურთს საერთოდ არ უყურებდა ბევრი, მათ შორის მეც. მაგრამ საცა ხვიჩა კვარაცხელია გადავიდა, ყველგან უკვე ის ჩვენი ყურადღების ცენტრში არის და ჩვენი სიამაყეა ბავშვები, აი თუ დაინახავთ ყველას მაისურები აცია, 7 ნომერი კვარაცხელია წერია და ახლა მაგას რომ იბაძავენ სხვა არ აღარ გააკეთონ. ძალიან კარგია და მე ძალიან მიხარია რომ ასეთი ფეხბურთელი ყავს. ხვიჩა კვარაცხელიამ აი რამდენიმე ათწლეულით მიძინებული ქართული ფეხბურთი, რო გვახსოვს ჩვენ ძველი სიხარულები, ჩვენი დინამოსი და ეს მიძინებული ის გამოაღვიძა რა, შემოაბრუნა ქართული ფეხბურთი და საერთოდ მე მგონი ახალი ათვლა დაიწყო ჩვენ ქართული ფეხბურთის. აი ეს გააკეთა ამ ბავშვმა თავისი გასაოცარი შრომის მოყვარეობით, გასაოცარი სიმტკიცით და ალბათ შეამჩნევით, რომ არის ძალიან მორწმუნე. ყოველი გამოსვლის წინ ბავშვი ლოცულობს და აი ღმერთიც ესე ხელს უმართავს ყველანაირად. მინდა მიულოცო იუბილე, უსურვო ჯანმრთელობა, ძალიან ბევრი წარმატებები საქართველოს სასახელოდ და ესე ებრწყინოს და მის მაგალითზე კიდე ბევრი თაობა გაზრდილიყოს, იმიტომ რომ ის გახდა მაგალითი მოზარდებისთვის, ბავშვებისთვის და იდეალივით არის და ყველას უნდა რომ კვარაცხელია იყოს და ეს არის ახალი წელთაღრიცხვა დაიწყო ჩვენი ქართული ფეხბურთის. უსურვებ ჯანმრთელობას და გამრავლებას და აი ძალიან ბევრ წინსვლას. ისეთი სიხარულები გვაჩუქა და ისეთი საოცარი წუთები გვაჩუქა. მარტო ფეხბურთის მოყვარულებს კი არა, ზოგადად ერთს, რომ არ ვიცი, ეს მაგის ეზღვაწლი შეუფასებელი.